25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღეა. Ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საპატრიარქო ტაძარში აღევლინა. ღვთისმსახურება ტაძრის წინამძღვარმა პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ აღასრულა. პანაშვიდს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები ესწრებოდნენ. Trez საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით პანაშვიდი გადავიხადეთ სიონის საკათედრო ტაძარში ყველა იმ ადამიანისათვის, რომლებიც დაეცდნენ სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. Გასაბჭოება, ათეისტური მართველობის დამყარება, ბოლშევიკური ოკუპაცია ერთ-ერთი ყველა უმძიმესი განსაცდელი იყო ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. Და ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი ტკივილი იყო მთელი ჩვენი ისტორიის განმავლობაში, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი, ერთ-ერთი ყველაზე ტკივილი სავსე პერიოდი ჩვენი სამშობლოს ისტორიაში. Და ბუნებრივია, თქვენ ყველას მოგიხსენებათ, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, საქართველოს წმინდა ეკლესია უდიდეს პატივს მიაგებს ყველა იმ ადამიანს, ვინც თავი გასწირა, ვინც დაეცა სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. Ასეთი ადამიანები, ასეთი გმირები ყოველთვის იქნებიან დაფასებულნი, როგორც ჩვენ სამშობლოში, საქართველოს წმინდა ეკლესიაში ყოველთვის ახევლინება მათთვის ლოცვა, მათთვის ვედრება ღვთის წინაშე. Და დღეს ჩვენი მსახურება გულისხმობს იმას, რომ ვილოცოთ მათი სულების საოხად, რომ ღმერთმა სავანესა მართალთასა დააწესოს, დააწესოს ღვთის წიაღში, სადაც დაუღამებელი ნათელია და სადაც მარადიული სიხარულია, ყველა იმ ადამიანის სული, ვინც თავი გაწირა საქართველოს, ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში, ვინც დაეცა იმისთვის, რომ შეენარჩუნებინა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საქართველოს დამოუკიდებლობა. Მინდა ყველას უდიდესი მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, ღმერთმა აცხონოს მათი უკვდავი სულები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაიღუპნენ. ღმერთმა დაუმკვიდროს მათ მარადიული სასუფეველი. 100 წელი გავიდა საქართველოს ერთ-ერთ ოკუპაციიდან ვიტყოდი, იმიტომ რომ საქართველოს ისტორია არის ისტორია ოკუპაციების, განთავისუფლების და გამარჯვების. Და მე მგონი, რომ ამ 100 წლის მანძილზე საქართველოს სწორედ მეტიც, ვიდრე რაც ნებისმიერ სხვა ქვეყანას სჭირდებოდა, ძალიან მეტი გმირი და მეტი სვერპლი ნახა იმისთვის, რომ დამოუკიდებლობა დამკვიდრდებოდა. Და დღეს, რომ საქართველო თავისუფალია, თუმცა ოკუპირებული ტერიტორიებით, მაგრამ სახელმწიფო არის დამოუკიდებელი, ეს არის იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც სწორედ თებერვლის 1921 წლის თებერვლის დროს თავიანთი სიცოცხლით ქვეყნის დამოუკიდებლობა გადაარჩინეს საბოლოოდ. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი დიდი ტრაგიკული დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. დღეს 100 წლის თავია ოკუპაციის. გმირულად დაიღუპნენ ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მეომრები, ჩვენი ქალები. უდიდესი ტკივილია თითეული ჩვენგანისთვის, მაგრამ თითეულს უნდა გვახსოვდეს ის, რომ ეს ქვეყანა იყო სამჭედლო გმირების, თავდადებული ხალხის და წინ გვაქვს უდიდესი ამოცანა ჩვენი ქვეყნის თავისუფლების, სიკეთის და სიმართლის. Მე მინდა უდიდესი მადლობა მოუხადო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მისი ლოცვა-კურთხევით მამა გიორგიმ დღევანდელი დღე მიუძღვნა ამ თარიღს და მადლიერი ვარ სულიერები და სიძლიერით ვიაროთ ყველამ. სამწუხაროდ საქართველომ და მისმა შვილებმა საკუთარი სისხლით მორწყეს ქართული მიწა-წყალი, რომ დაეცვა თავისუფლება. აი ამ თავისუფლების ბრძოლისათვის იყო 1921 წლის ის უდიდესი გამოვლინება, რომელიც ქართველმა ერმა, მიუხედავად იმისა, რომ მთელი იმპერიები
aramarto ertim creu, rugur cerdiloeti dan, aseve samcreti dan, da dasauleti dan. Dap robite umem besazarmo ebne, cartel mahalchma da misma saugeteso shulebma, pirnatlad moi xades valida. Chuen shtamomalu bas daguitove sis sigete rumen zdrech chuen ago. Cartel ma erma, cartel mahalchma ausilbad, pati unda bilagot, im vajkatsebs, im samchedorebs, samokalo kopirebsas, in samokupatsias. Crise ulicii n-am de băgat uzi, samsoharod, celsa, thana pardobai co, tiri, canșoare boli, da, sa cartulos, samcădorul zâle ma crise uli, cine am de băgat uzi asta, crise ulo das, da destavi samșobolos, mici sătvis, samșobolle mici sătvis, samsoharod, sau cu nebiscanul și crizele boda coltis, cei cine am, cei crise uli mici sătvis, tamprule bis. Pentru ocupația, mari cartuieli, eri cartuieli halki, oltis sunt dava pasota, girseul dava pasotis, ce ni gmirebi, in samșobolos ulisatis, tavidades. Atascras odtaer titris, odtahut teberuas, rusetma damog idebeli sakartulos anexia moahtina, utanastoro brzolebi tormet teberuas daitro, storet amdresque anași sabjota armia șemovida, damgrobota samhedronatilebi sojis mhridenat șemoidrnen, ruseti ctiloetidan samhredidan da ahmosauletidan guidauda, sakartulos democratiuli republicis jarmamters, didit inaabdego bagauzia, kadamzhoti brzolak odris midamoebși mohta, odtaer teberuas. Rusebma cartulebze orger miitanesi erishi, romelic mogerie bulikna. Odtaut teberuas, mtavar sardalma Gheorghe Guinitadzem, jarebis gadaj gupebis gadaj gotileba miigo. Xirad gvsmenia rom rusul aneksiaz kweqana sabolod maint danebda. Rats ratkmaunda simartles arshe esabameba. Cartuali mebrzolebis samagalito simamace am utanastoro brzolashi aisaha. Rogort istorikosebi ganmardaven kweqnis datsva samshoblostvis gulan. Tebul meum reps, arts odtahotit heberulis shemdeg sheuzghediat.